საახალწლო სამზადისის სიღნაღში. მუნიციპალიტეტს წელსაც ორი მთავარი ნაძვის ხე ექნება. ერთი სიყვარულის ქალაქში, მერიის წინ განთავსდება, მეორე კი წნორის ცენტრში. ნაძვის ხეების აწყობა უკვე დაწყებულია ორივე ქალაქში სადღესასწაულო დეკორაციებით მოირთვება უბნებიც, ახალი წლის დღეებში დაგეგმილია ღონისძიებებიც. მნიშვნელოვანი და განსაკუთრებული დამატებითი ხარჯები ჩვენ წელს არ გაგვიწევია და ლოკაციურადაც ისე ვართ, უბრალოდ ნაძვის ხეები, ვთქვათ, და ყველა ეს განათებული ქუჩები და რაღაცა უფრო სრულყოფა ხდება და რაიმე ისეთი მნიშვნელოვანი ზრდა თანხის არ არის. საახალწლო კონცერტები ჩატარდება როგორც ქალაქ სიღნაღში, ასევე წნორში. თარიღებს ვაზუსტებთ და უახლოეს დღეებში უკვე ღიადაც განვაცხადებთ, რომ მოსახლეობამაც იცოდეს და მომზადებული შეხვდეს ესეთ ღონისძიებებს. სხვათა შორის გასულ წლებშიც ამ ტიპის ღონისძიებებს ძალიან პოზიტიური, კარგი გამოხმაურება აქვს და აი სხვა ღონისძიებებისგან განსხვავებით ყველა ასაკობრივი ჯგუფი ერთნაირად კარგად ღებულობს ამ ესეთ ღონისძიებებს, მით უმეტეს ეს საახალწლო, ასე ვთქვათ, განწყობა და ახალი წლის შეხვედრა და ძველი წლის გაცილება ქართულ, ასე ვთქვათ, ცხოვრების ტრადიციაში ძალიან ისე არის კარგად წარმოდგენილი.